ნინირე. კაცია ვიყავ. ოჯახის გერეკოს ხარ? წამოდი, წამოდი, დაიხმარე ეგეთ კალი. ვინ გეკითხება ეს შენ რა? დედა რა იყო ეს? რა საშინელებაა კაცო. მიტოვებული ტუალეტია სადა და რა გინდა ვერ გავიგე. დაღეჭე ეს გრიშა არ მოვიდეს ახლოში. გოგო, ეს ლუდა, კაი მეგრელი ქალებით რომ დაქრის აქეთ-იქით და დაქრის და თვითონ რამე ესმის ან გაეგება. არ ვიცი ერთი ლუდა რა, რა შვება მეშბატონია? იმ დღეს გოგო, დილით ზის ასე გამოშტერებული დაირაკა ზარი. გავახე, ვიღაც კაცი. ცოტა შემეშინდა, ხო იცი? რა გნებავთ მეთქი? რა მნებავს და ბატონ მაქსის წილი მოუტანაო. მაქსს ეძახია? აბა. მერე? მერე კიდო იმ დღეს დავპატიჟე ბარბარე ვახშამზე. ვივახშმეთ. მერე გავედი იქით ოთახში და ცოტა დაძაბული უყურებდი შორიდან. გიჩნდა რაღაცა კინოს უყურებდნენ. ხო და აი ამ კინოს ყურების დროს უცბად ბარბარე მოკიდა მაქსიმეს ხელი და ისხდნენ გოგო ასე ხელჩაკიდებული მთელი კინო. ანუ ვიყავთ ერთმანეთს. ვიყავთ. ახლა მოუნდა მაინდა-მაინც ამ ნორა სცენაზე გამოსვლა თავის სიკვდილით. რა სულ არ უნდა და კაცო სიკვდილი. შენ გონია მაგათ ჩემი დაუყვარდა? ძალიანაც უყვარდა ჩემ. შენ მასწავლი გოგო მე? ვერ იტანა, ეზიზღებოდა ეგონაც და ლუდაც. ლაპარაკობდი რაღაც სისულელეებს რა. რას მგონები გოგო? შენ რომ მოდიოდი მე მივდიოდი. ხო, კაი, ხო, ხო. ყველაფერი კი არ უნდა დაინახო, ყველაფერი კი არ უნდა გაიგო. ზოგი რამე უნდა იგრძნო, იგრძნო. მე ერთი ეს ქორწილი იქნებოდეს და აღარ ვიყო დაძაბული რა. დამიგდე ყური ერთი. ეს ბატიდები რას ამბობენ მითხარი? ვინ გითხავთ კაცო მაგას თავი გრიშამ გადაწყვიტოს. გრიშას მოული ჩვენ და ეგონა. ახლა ვერ ვეტყვი ვერაფერს, გაგიჟებულია კაცი. გოგო, უკული. შეხედე ამათ. თქვენ შემოგევლეთ მე, ჩემი სიცოცხლეები. კაი დედამთელი იქნები ნატრული შენ, ა? წამოერთი. რა გინდა? მოვწევ კიდე ერთს. ეხლა არ მოწვია. მე აღარ მეცლება კაცო, მე რა ვიცი როდის მოვწევ. ნუ დადიხარ ამ ტაბახებში არც.